დეოდრომის მორი გადაღებაზე ამჯერად რაჭაში ყდეებს შორის გაჭიმულ ბაწარზე უნდა გამოვაბათ ჰამაკები და შიგნით ჩავსოთ ჩვენი მსახიობები თუმცა ესენი პროფესიონალები არიან და აგვეში ასე რომ იმედია კაიანას გამოვა მეუღლის კომპანიის პირველ საიმიჯო კლიპს ძალიან მაგარ ადგილზე სლიკმენი გავჭიმეთ ბიჭები დადიან და მოკლედ ძალიან მაგარი გეგმები გვაქვს და იმედია დასრულებული პროდუქტი რაც იქნება ყველას ძალიან მოეწონა მუხაძე რომელიც იქნება ამ სახიობის დუბლიორი გადაღებას გავუშვით ჩუქები. მიდივართ სახლში.